საფრანგეთის რევოლუციის ბობოქარ დღეებში, როცა პარიზის ქუჩებში ხალხი გახვიროდა ძირს მეფე, ასევე გაიგონებდით შეძახილს ძირს ლოჟები. საოპერო ლოჟა პრივილეგიის, ძალაუფლების ნიშანი იყო, ამიტომაც დემოსი ითხოვდა მის გაუქმებას. მონარქიებში, რაც უფრო მკაცრი იყო სოციუმის იერარქიზაცია, მით უფრო მკაფიო ხდებოდა ოპერის იარუსებზე ხალხის შერჩევითი განთავსება. წინა საუკუნეებში ოპერა საჯარო სივრცის უმნიშვნელოვანეს ადგილს წარმოადგენდა, სადაც სამოქალაქო უფლებების მქონე საზოგადოების ყველა ფენა იყრიდა თავს. მსოფლიო შეიცვალა და ოპერაც კი, ანუ ყველაზე კონსერვატიული საერო დაწესებულება, უფრო დემოკრატიული გახდა. მაგალითად, ბოლო ორი საუკუნეა კოვენტ გარდენის რეკონსტრუქციები ძირითადად ლოჟების შემცირების მიზნით ხორციელდება. დღეს იქ სულ 20-მდე ლოჟაა დარჩენილი. სკანდინავიის ქვეყნების ახალ ოპერებში კი ლოჟას თითქმის ვერ ნახავთ. ოპერის პარტერიზაცია დემოკრატიზაციის პროპორციულია. მონარქები და დოჟები შემცირდნენ და ლოჟების რაოდენობაც შემცირდა. მაყურებლის, საზოგადოების ადგილი უფრო გამოიკვეთა და უფლებრივი უთანასწორობა შემცირდა. ტოტალიტარულ ეპოქაში პირიქით ხდება, ძალაუფლება იმატებს და მისი გარეგნული ნიშნებიც უფრო ინტენსიური ხდება. თანამედროვე ეპოქაში ურბანულმა არქიტექტურამ ქუჩაში გადმოიტანა სოციალური იერარქიზაციის ელემენტები და ხელისუფლებები თავის შინაარს ვიზუალურ მასშტაბური ფორმებით გამოსახავენ. ჩვენ გვახსოვს, რომ თბილისის ცენტრში ლენინის ძეგლის კვარცხლბეგის სიმაღლე 11 მეტრი იყო მაშინ, როცა პერიკლეს ძეგლი თითქმის ადამიანის სიმაღლეზე დგას ათენში. სააკაშვილის მზარდი ავტორიტარიზაციის ეპოქაში მისი შინაგანი ვნებები და ამბიციები ლოგიკურად წარმოჩინდა მის არქიტექტურაში. ქალაქის თვალსაჩინო, ცენტრალურ ბორცვზე მივიღეთ პომპეზური, ქვეყნის და ქალაქის მასშტაბებისთვის სრულიად შეუსაბამო რეზიდენცია. 2012 წელს ქართველმა ხალხმა ბოლო მოუღო ევროპულ მანტიაში შეფუთულ ავტორიტარულ რეჟიმს. სისტემა დაინგრა, მაგრამ დარჩა სისტემის ვიზუალური სიმბოლიკა. საპარლამენტო რესპუბლიკამ ჩაანაცვლა საპრეზიდენტო აბსოლუტური მართველობა, როგორც დემოსმა მონარქი. მიუხედავად ცვლილებებისა, მაინც ხედავთ სულ სხვა უნიკალურ ტენდენციას, რომელიც არც ევროპულ გამოცდილებაში და არც აღმოსავლური დესპოტიის პრაქტიკაში არ ფიქსირდება. საქართველოში პრეზიდენტის ძალაუფლება შემცირებულია, მაგრამ მისი გარეგნული ნიშნები მატულობს. ავლაბრის სასახლე ხომ იგივე ლოჟაა, რომელშიც ტირანი კი აღარ ზის, არამედ მისი სიმულაკრი. აი, ეს გახავთ ტოტალიტარიზმის ინერცია, ანუ მარგველაშვილის მოდელი. ამ შემთხვევაში უფლება შეკვეცილი პრეზიდენტის გაზვიადებული, გარეგნული ძალაუფლების ნიშნები წვერ ულვაშით შემოსილ საჭურის წააგავს, რომელიც მოკლებულია ყოველგვარი ნების აღსრულების უნარს. ტირანის მქრალი ასლი უკვე კანში ვეღარ ეტევა ამ სიტყვის ყველანაირი მნიშვნელობით. მარგველაშვილი ვერც სასახლეში დაეტია, ვერც ნატოს სამიზე და ვერც კანონში. დიდქვაბში არ ეტეოდა პატარაში ლაღი იყო. ამ მისტიკური ლექსის აბსურდული პარადიგმა მიშას ინერციამ რეალობად აქცია. 2012 წლის შემდეგ, როდესაც საქართველო შეიცვალა, სააკაშვილის მართველობის ინერცია გიორგი მარგველაშვილს გადაეცა. მართალია, სუპერ საპრეზიდენტო ინსტიტუტი ფუნდამენტურად დასუსტდა და პრეზიდენტი მხოლოდ ცერემონიალური ფუნქციის მატარებელი გახდა, მაგრამ სწორედ იმ წყეული ინერციის წყალობით დიდი რეფორმა ვერ განხორციელდა. ვერ მოხერხდა ამ პოსტის შემცირებული ფუნქციების შესაბამისი ლეგიტიმაციის წესის შემოღება. ჩვენ კვლავ საყოველთაო, თანასწორი და პირდაპირ საარჩევნო უფლებების საფუძველზე ვირჩევთ პრეზიდენტს, რაც მის უფლებამოსილებას იოტისოდენადაც კი არ ზრდის. სამაგიეროდ აძლიერებს მიშას ინერციას და აფერხებს სახელმწიფოს ჰარმონიულ განვითარებას. ანუ ქვეყანა კი ევოლუციონირებს და საშიში დინოზავრებიც გადაშენდნენ, მაგრამ პრეზიდენტის არჩევის წესი ძველი ინერციით კვლავ იურული პერიოდის პარკში რჩება. აი, ამ ინერციის გაგრძელება რომ არ უნდა, ამიტომაც არ აყენებს ოცნება თავის კანდიდატს. ინერციის წყალობით პრეზიდენტი, რომლის ერთადერთი მართლაც სასარგებლო ფუნქცია კრიზისის გუშაგობა და მისი წარმოქმნის შემთხვევაში მყისიერი განმუხტვა უნდა იყოს,
თავად ქმნის მუდმივ კრიზისებს. ინერციის გამო არ რომ საფრანგეთის გრან დეკოლის კურს დამთავრებულს და ბჟეჟინსკის მოწაფე საპრეზიდენტო კანდიდატს, რუსული მგიმოს კურს დამთავრებული და გრომიკოს მოწაფე საპრეზიდენტო კანდიდატი რუსეთის აგენტობას აბრალებს. მიშას ინერცია მუშაობს, როცა მწვავე აპენდიციტის კლინიკას ახეზია, მაგრამ ექიმს ამ რუდიმენტის ამოკვეთის საშუალებას არ აძლევენ. არადა პრეზიდენტის არჩევის წესი მართლა ბრმანაწლავის ჭიაყელა დანამატია. მავნე გადმონაშთი და მის მკურნალობას მარტო კონსერვატიული მეთოდი არ ყოფნის. ოპერირება კი მხოლოდ იმ ექიმს შეუძლია, ვინც უკვე გაიმარჯვა იმ ტირანოზავრზე. მთელი ქართული ოპოზიცია რომ ებრძოდა და ვერ ერეოდა. იმავე მისტიკურ ლექსში, როგორცაა ნათქვამი, ასმა კაცმა ვერ შეჭამა, ერთმა კაცმა ლუკმა დიგდო. პრეზიდენტის მომდევნო არჩევნები მისი უფლებამოსილებების რელევანტური წესით 6 წლის შემდეგ იქნება. ხარვეზი გასწორდება, აპენდიქსსაც ამოვიჭრით და მიშას ინერციას გაჩერდება. ქვეყნის სასიცოცხლო პროცესების ნორმალიზაცია მოხდება და ეროვნული ჯანმრთელობაც აღდგება. მთავარია, მანამდე პერიტონიტი არ განვითარდეს. კარგად ბრძანდებოდეთ. Thank you.